Gazrdis tuaras tekia kurdznis pas kahetchi setqis shedegebse da mosavlis didi natsilis ganadgurebas bazarze pasebis zrda mokhveba asetia ekspertebis varaudi. Tumtsa specialistebi mimghebi karkhnebis monopoliazets saubroben da ar gamoritskhaven rom konkretuli satsarmoebi glekhebs kurdzens kurdzenshi maghal pas mains ar gadaukhtian. Kurdzhanis municipalitetis soplebshi venakhebi mtlianada ganadgurebuli. Glekhebis shishoben rom dasetqili venakhi arts momoaltsls moisxavs naqobs an saertodat shesetsulo gakhmes. Akhali venakhis gazrda gakharebas ki minimum 3 tselis jirdeba. Kurdzhanis chasabarebeli 1 kilogramits ar gvekneba da arts sakhshi mosakhmarebeli 100%-it ari ganadgurebuli da tslevandel dges tsels ki agarav chivit mosakhleoba glekhoba Сам წელიწადსა ვარაულობთ. მარტო არ დავიხოცნეთ. განადგურებულია მთელი კახეთი, არა ჩვენი გურჯაანის რაიონი განადგურებული, თელავის რაიონი განადგურებულია და ეხლა თავრობა რაღაცა წვეთავს. რა ვიცი, როგორი იქნება რა, როგორ მიიღებენ გავარნებს არ ვიცი. რა ვიცი, თავრობაზეა დამოკიდებული რა ეს ფასები. ექსპერტი სოფლის მეურნეობის საკითხებში პატაგო ღუაშვილი ვარაუდობს, რომ სტიქის შედეგები მომავალ წელს მოსავალზეც აისახება. იქ იმდენად არის დაზიანებული, რომ მომავალ წელს იგი იმ რაოდენობის მოსავალს ვერ მიიღებს და შეიძლება ვერც მიიღოს, თუ ესე იგი შესაბამის ღონისძიებებს არ განახორციელებს. საჭირო არის ძალიან ბევრი პესტიციდის გამოყენება და სხვა აგროტექნიკული ღონისძიებები. ავტომატურად ფას გაიზრდება. სტიქის შემდეგ სოფლის მეურნეობის პროდუქტებზე, მათ შორის ყურძენსა და ღვინოზე საბაზრო ფასების საგრძნობის ზრდა ამოსაუზნელი. თუმცა ექსპერტები ქვეყანაში არსებულ მონოპოლიებზეც საუბრობენ და შიშობენ, რომ ყურძნის მოსავლის განახევრების მიუხედავად ჩამბარებელი ქარხნები გლეხს მაღალ ფასს მაინც არ გადაუხდიან. ყურძნის მიღება პრაქტიკულად მონოპოლიზირებულია და ქარხნები კარნახობენ ფასებს გლეხებს, მე არ გამოურიცხავ, რომ ქარხნებმა ისევ დაბალი ფასი შესთავაზონ გლეხებს მარტივი მიზეზის გამო, რომ მათ მაქსიმალური მოგება დარჩეთ. გლეხს ექნება უდიდესი პრობლემა სახელმწიფოსთან და ღვინის ქარხნებთან, რომლებიც ერთმანეთთან კარტელურ შეთანხმებაში არიან იმ თვალსაზრისით, რომ ფას ადგენს, დგება არათავისუფალ ფასი, რომელსაც გლეხი მოითხოვს, არამედ ღვინის ქარხანა სახელმწიფოსთან ერთად კარნახობს გლეხკაც, ესე იგი. ექსპერტების სტიქიის შედეგად ქვეყნის მთლიანში და პროდუქტში სოფლის მეურნეობის წილის შემცირებას ვარაუდობენ. მათი პროგნოზით ეს მაჩვენებელი 4.5-დან 5%-ამდე დაიწევს, როცა წინა წელს სოფლის მეურნეობის წილი 9.3%-ს შეადგენდა.